ლოცვის აუცილებლობის და სურვილის მქონე ქრისტიანებს, რომელიც დიდ მარხვასში არიან, რა რჩევას მიცემთ, როგორი ლოცვა? მარხვის ტრადიცია გადაიზარდა ამას შეჭამ თუ იმას. ეს არის ცუდი. ჩვენი ლოცვა, ყველა ლოცვა არის შემეცნებითი. რა არის ჩემი ლოცვა? იმიტომ რომ სხვასაც გამოადგება ეს. ქრისტე ამბობს, რომ ვისაც ჩემი ცნებები უყვარს, მას მე ვუყვარ ვარ. ამიტომ ჩემთვის მარხვა არის აი ამ შესაძლებლობის გამოყენება. ქრისტე შევიცნო, გავიგო ქრისტემ რა მითხრა, რატომ მითხრა, მამაო ჩვენოც არ არის ჩვეულებრივი ლოცვა. მე არ შემიძლია ქრისტემ რა ლოცვა მასწავლა, იმით მარტო ჩემს თავზე ვილოცო. მამაო ჩემოს თქვა არ შემიძლია. ეს გვასწავლის იმას, რომ ჩვენ ერთი ვართ. მე არა ვარ უპირატესი. ერთი მამა მყავს. შეისმინე უფალო სიმართლისა ჩემისა და მოხედე ბედრებასა ჩემსა. ესე რამდენად მართალი ვარ მე თქვენს წინაშე. რამდენად მართალი ვარ მე ღვთის წინაშე. რამდენად მართალი ვარ მოყვასთან და ღმერთთან. აი ისე შეისმინე ჩემ. მოიქეცი სხვას ისე როგორც გინდა მოგექცენ შენ. გამარჯობა კეთილო ხალხო, მოგესალმებით ყველას, ვინც დროების YouTube არხზე თვალს და ყურს ადევნებთ გადაცემათა ციკლს მამა დოროთეს ამბიონი. ზოგადად მამა დოროთე არქიმანდრიტი დოროთე ყურაშვილი უძღვება ჩემთან ერთად გადაცემათა ამ ციკლს, რომელიც ეძღვნება ქრისტიანობას, მართლმადიდებლურ ტრადიციას, მის არს, მის შინაარს, მის გაგებას და ჩვენ ვსაუბრობთ თემებზე, რომელიც რა თქმა უნდა რელიგიური თვალსაზრისით არის ძალიან მნიშვნელოვანი, ცნობიერების ამაღლების, ამ მიმართულებით რელიგიური განათლების ჩვენს აუდიტორიაში, საზოგადოებაში შეტანის კუთხით და ამავე დროს არის აქტუალური ჩვენს გარშემო მიმდინარე მოვლენებთან მიმართებაშიც და მათ შორის საეკლესიო კალენდართან მიმართებაშიც. წინა შეხვედრისას ჩვენ ვისაუბრეთ მარხვის დროს, ამ შემთხვევაში ხა დიდი მარხვის პერიოდია, მარხვის დროს ფიზიკური მარხულობის მნიშვნელობაზე, ასე ვთქვათ, მამა დოროთემ ძალიან საინტერესოდ აღწერა მნიშვნელობა ფიზიკური მარხვისა და რას უნდა ენიჭებოდეს პრიორიტეტი ქრისტიანის ცხოვრებაში იმ პერიოდში, როდესაც მარხვა დგება ხოლმე. დღეს მე მინდა მას ვკითხო, უფრო მეტი გვესაუბროს მარხვის დროს ლოცვის მნიშვნელობაზე. და ამ ლოცვის დანიშნულებაზეც, მათ შორის იმ ლოცვებზე, რომელიც იკითხება დიდ მარხვის დროს და გასაგებია, რომ ამ პერიოდში ინტენსივობა, ხანგრძლივობაც უფრო მეტი არის ლოცვის. სანამ მამა დოროთეს მივცემ შესაძლებლობას ამ კითხვებს უპასუხოს, მეტი განმარტება მოგცეს და შემდეგ უკვე საუბრისას შეკითხვებით მეც ჩავერთვები. ყველას მინდა შეგახსენოთ, თუ კი ვინმე ჯერ კიდევ არ გაქვთ გამოწერილი დროების YouTube არხი, გადადებთ, გამოიწერეთ, მოიწონეთ ჩვენი გადაცემები და გაუზიარეთ იმ ადამიანებს, რომლებისთვისაც შესაძლოა ეს ინფორმაცია და ცოდნა საინტერესო და გამოსადეგი იყოს. მაშასე მამა დოროთეს ამბიონში სიტყვა მამა დოროთეს. მოგესალმებით ჩვენს მსმენელს, მაყურებელს. მადლობა მათ, რომ გვისმენენ, დაინტერესებულები არიან, პირადშიც მეუბნებიან და სხვათა შორის ჩვენი საუბრებიდან მეუბნებიან, რომ ბევრი რამე გაიგეს ახლებურად და ისეთიც, რაც არ იცოდნენ და რაზეც არ უფიქრიათ და ამისთვის მადლობა ღმერთს და მადლობა თქვენ, რომ ეს საშუალება მოგვეცით. შესმენა ლოცვის უმთავრესი მოვლენაა ქრისტიანული ლოცვის. ქრისტიანული ლოცვა ზუსტად არის აგებული შესმენაზე. ვისი? ღმერთის. ღმერთის რო შეისმინო. ესეთი რამე არის, რომ აი როდესაც 10 მცნებას აძლევდა მოსე, ანუ ღმერთი მოსეს მეშვეობით, ეს 10 მცნება გიყვარდეს ღმერთი შენი, სანამ იტყოდა მოსე პირველ მცნებას. წინ უძღვის ისმინე ისრაელ. ესე იგი 10 მცნება მაშინ არის შედეგიანი, როცა მას შეისმენ. როცა მას გაიგებ, რომ ეს არის ღმერთის ნება
ასე უნდა ვიცხოვროთ, ასე უნდა გავაკეთოთ, ასე უნდა ვიაზრუნოთ. ამიტომ აი ეს მარხვა არის ფაქტიურად ჩვენ წინა იმაზე მარხვაზე ვისაუბრეთ, მარხვა არის მიწის კულტივაციას ხო ვახდენთ გაზაფხულზე. მარხვა არის მიწის, ანუ ჩვენი სხეულებრივი კულტივაცია, რომ ჩაითესოს თესლი, რომელიც არის ღვთის სიტყვა. მაცხოვარი ამბობს თესველი სიგავს. და თესველი სიგავში არის ესე, ვინ არის ეს თესველი? ღმერთი, ძე ღვთისა, სიტყვა, მისი სიტყვა არის თესლი, რომელიც ჩვენ უნდა მივიღოთ. ესე იგი, ლოცვის უმთავრესი მოვალეობა არის, რომ ღვთის სიტყვა მიიღო, ღვთის სიტყვა შეისმინო, ღვთის სიტყვა გაიგო და ნაყოფი გამოიღო. ღვთისნიერი, ღვთიური ნაყოფი გამოიღო. ამისთვის არის მარხვა დაწესებული და ძალიან საინტერესო არის და ძალიან კარგია ეს მართლმადიდებლობაში, რომ არსებობს ეს მარხვის ტრადიცია. ოღონდ ეს მარხვის ტრადიცია გადაიზარდა ამას შეჭამ თუ იმას. ეს არის ცუდი. თორე რაღაცისგან თავ შეკავება 40 დღე და რაღაცის უფრო მეტად მიღება და ეს რაღაც არის სიტყვა ღვთისა. არის საუკეთესო მოვლენა. აი მაგალითად აი პრაქტიკულად ვიტყვი მოკლედ. არსებობს ბუდიზმი. ვიცით ეს რელიგია, არსებობს თუ რელიგიას ეძახიან, თუმცა რელიგია არ არის, იმიტომ რომ რელიგია არის ჩემსა და უხილავ ღმერთს შორის კავშირი. და იქ ეს კავშირი არ არის. იქ არის მედიტაციები, რომელიც არის საკუთარ თავზე მუშაობა. მაგრამ მართლმადიდებლობაში ესე არ არის, ქრისტიანობაში განსაკუთრებით ესე არ არის, საკუთარ თავზე მუშაობა არის, მაგრამ ღვთით იმით. და ამიტომ ეხლა ჩემთვის რა არის მარხვა? თუ ბუდიზმში მაგალითად მარხვა როგორ მედიტაცია არის გარე სამყაროს მოწყვეტა და საკუთარ თავში ფიქრების შეჩერებაც კი. ანუ ბუდას აქვს ეს ხუთი მცნება. ამ ქვეყნად არის ტანჯვა. ტანჯვის მიზეზი არის მოთხოვნილება. არსებობს გზა მოთხოვნილებისგან გათავისუფლება და მოთხოვნილებისგან გათავისუფლება არის ნირვანა, რასაც ეძახიან. ანუ მოთხოვნილება მინდა, არ მინდა, ორივე მოთხოვნილება იქ ნეიტრალში უნდა იყო, ანუ გონება უნდა გააჩერო. ახლა რამდენად არის ჩვენი ლოცვა გონების გაჩერება? დიახ, მედიტაცია არის ერთი მხრივ, რომ ამ სოფლიურ რაღაც სურვილებს მოშორდე. რაღაცით თქვენ გინდოდეთ? არა, მაგრამ პირიქით გონება რომ დაიწყოს ფიქრი იმაზე, რაც თავარია. ეს არის განსხვავება. ეს არის განსხვავება, რომ ჩვენი ღმერთი არის სამპიროვანი ღმერთი. აი ეს გავიწყდება ხოლმე, ან ვერ ვგებულობთ რას ნიშნავს, რომ აი როგორც თქვენ პიროვნება გიორგი, პიროვნება დოროთე, როცა მე თქვენთან ურთიერთობა მომინდება, ახლა ჩვეულებრივად ხო უნდა ავიღო ვიშოვა ან ტელეფონი, თუ არ ვიციან თქვენი მისამართი სათხარ თქვენ და რამენაირად უნდა დაგიკავშირდეთ. კონტაქტი უნდა შედგეს, რომ ჩემი სათხოვარი გითხრა და თქვენს გამცემ პასუხს, ხო რა და როგორ. აი ეს არის მარხვა და ლოცვა. მარხვა, რომ აი სოფლის კონტაქტის რაც შეიძლება ამცირებ. ანუ სუფრებს, ამას, იმას, ყველაფერს ამცირებ და კონტაქტს ამყარებ ღმერთთან. მაგრამ კონტაქტს ღმერთთან დამყარება დღეს ესე არის მიჩნეული, რომ თითქოს უნდა იკითხო ლოცვები. ანუ ლოცვები, რომ მაგრამ ეს ჩვენი ლოცვა, ყველა ლოცვა არის შემეცნებითი. აი მაგალითად მე რას ვაკეთებ, რომ დღევანდელ ტექნოლოგიას ვიყენებ
არსებობს სამწუხაროდ რუსულ ენაზე არსებობს ბევრი ლიტერატურა, ოღონდ არა რუსული, არამედ ის ძველი სიმონ ღვთისმეტყველი, გრიგოლ ღვთისმეტყველი, იოანე ოქროპირის 12 ტომი არსებობს, ქართულად არ არის ეს ისე. ასეთი ისა. ფუფუნება არ გვაქვს, მაგრამ ზოგი წიგნი არის, ევთიმე ათონელის თარგმანი და მაგალითად მათე სახარების განმარტება. მე როდესაც აუდიოს ჩავრთავ, ვთქვათ რუსულად, აქეთ ვიღებ ქართულ წიგნს თუ მაქვს და მივაყოლებ თვალს და იმასაც ხედავ, იმან როგორ გაიგო, ჩვენ როგორ გავიგეთ და ამავდროულად მეხსნება მეძლევა ქრისტეს შემეცნების შესაძლებლობა, რომ მე ქრისტე გავიგო. ამიტომ ქრისტე ამბობს, რომ ვისაც ჩემი ცნებები უყვარს, მას მე ვუყვარ ვარ. ამიტომ ჩემთვის მარხვა არის აი ამ შესაძლებლობის გამოყენება, რომ ქრისტე შევიცნო, გავიგო ქრისტემ რა მითხრა, რატომ მითხრა, რომ როგორ უნდა შევასრულო ეს. ამისთვის არის წმინდა მამები, არის თანამედროვე იმაში კომენტატორებს ეძახიან, არის ესეთი და არის დაზუსტებული, ზუსტად როგორ იყო იქ, როგორ ეწერა და ასე შემდეგ. ანუ ამ ყველაფერსში ჩემი გონების გაჩერება არის ჩემთვის ლოცვაც, არის ჩემთვის მარხვაც. და ერთგან თქვი რომ მე დილის ლოცვებს კი არ ლოცულობ, შემეცნებაში ვარ მთელი 7 საათი დღეში მეთქი და დიდი გამოხმაურებები მოყვა ამას. სკანდალი ატყდა მთელი, რომ არ ლოცულობ თურმე. არ ლოცულობ, იმიტომ რომ მე არ მიმაჩნია ის ზიარების წინა ლოცვები, დილის ლოცვები ქრისტიანობად. იმიტომ რომ იქ არ წერია ის რომ მე ქრისტე გავიგო. იქ წერია, ჩემი შეცოდებები, ჩემი ისა. აი მაგალითად ერთ ლოცვას იწერია, უფალო შენ მხადი, ზიარების წინა ლოცვაში. შენ მხადი და მე გელტვი. ანუ ეს ნიშნავს, რომ უფალო შენ მეძახი და მე გაგერბი ვარ. აბა, არ ვაკეთებ ამას. არ გაურბი ვარ, მე უფალი რომ მეძახის, თუ ეს მე გავიგე უფლის დაძახება. მეძახის შემეცნებისკენ, ეს ვიცი. იმიტომ რომ აი სად დამიძახა, ეხლა მე უფალმა რო შევიმეცო. ეძიებდით პირველად სასუფეველსა ცათასა და სამართალსა მისსა. აი ეს გააკეთო, მითხრა ქრისტემ. აგრე წერია. და სხვა დანარჩენი შეგემატება, შეგეძინება, მოგეცემა, სხვადასხვანაირად თარგმნება. ესე იგი მე თუ ქრისტეს სამართალს შევიცნობ, ქრისტეს სამართალის შეცნობა ნიშნავს თუ ვარკვევ ქრისტიანობა როგორია. ქრისტე ვინ არის? ქრისტემ რა გვითხრა? ჩვენ ვინ ვართ? აი მაგალითად ქრისტეს აღდგომით შევიცანი ჩვენ რომ ჩვენი სული უკვდავია, ხო? რახან ქრისტე აღსგა და მოვიდა ჩვენთან. მკვდარი, მკვდრეთით. ამ ქვეყნიურად მოკვდა მკვდრეთით და მობრუნდა. ესე იგი მე ჩემი თავი შევიცანი, ხო? მარტო ქრისტე კი არ შევიცანი ამით. რომ ის ჩვენი ღმერთია. არამედ ჩემი თავი შევიცანი, რომ მეც ესეთი ადამიანი ვარ და მეც რომ მოკვდები ჩემი სული სადღაც იქნება. ესეთ, ანუ ეს არის ქრისტეს შეცნობა. ეს არის ლოცვა და არა რაღაცის ჩამოკითხვა. სამწუხაროდ დღევანდელი ეკლესია დადგა ამაზე, რომ მარხვა ხوار დაგირღვევია, არა. წაიკითხე ზიარების ლოცვები. კი. მოდი ეზიარე. დილა საღამოს ლოცვებს კითხულობ? კი. მოდი ეზიარე. ანუ ქრისტესთან ჩვენ ადრეც ვისაუბრეთ, ქრისტესთან ზიარება ხდება ცნობიერებით პირველ რიგში. შეუდგები ქრისტესთან. ანუ შედგომა ნიშნავს რას? რომ მიუახლოვდე ქრისტეს ცნობიერებით, შეისმინო მისი. ანუ ღმერთი იმისთვის განკაცდა, რომ თავისი თავი გამოეცხადებინა. ვინ არის? როგორია? ვინ არის მამა? და ვინ არის ის, ვინც მამამ გამოაგზავნა? იესო ქრისტე. აი ეს რო შეემეცნებინა ადამიანებისთვის, ამისთვის მოვიდა. და როდესაც მოციქულებმა უთხრეს, რომ გვასწავლე ლოცვაო, ასწავლა მამაო ჩვენო. და მანამდე ამ მამაო ჩვენოს ეს მოთხოვნილება იყო. მოციქულად მამაო ჩვენ დაგვიტოვა. ლოცვა, საერთოდ არ ლოცულობენ, ხო? ხო და
სანამ ამას ასწავლი და იქ არის რომ კვილი-კვილისა წილ მე გეტყვით რომ გიყვარძეს მტერი შენი მათ ესახარებაში მთელი ისინი მიდის და მამაო ჩვენოს მდე არის მთელი ზნეობრივი სწავლებები ხო ამიტომ რო ლოცულობ ჯერ შენი თავი უნდა იცოდე არა გინდა ის უნდა იცოდე და ღმერთთან როგორ და რა თხოვ ეს უნდა იცოდე ამიტომ ამბობს რომ ჩემი სახელი თხოვდითო ანუ ღვთის სახელი ქრისტეს სახელი განკაცებული ღმერთის სახელი არის იესო ხსნელი გამოხსნისათვის ამას ნიშნავს და ამიტომ მამაო ჩვენოც არ არის ჩვეულებრივი ლოცვა მამაო ჩვენო არის სხემა არაზე შეგვიძლია ვილოცოთ აი მაგალითად მამაო ჩვენო თვითონ მამაო ჩვენო ეს არის სხემა იმის სქემა ნიშნავს მოძრაობის აი მონაზნური სქემა სო ამბობენ მონაზნური სქემა ნიშნავს მოძრაობის წესს ანგელოზებრივი სქემა მიიღო ანგელოზებრივი სქემა მიიღო ნიშნავს ანგელოზებრივი მოძრაობის წესებს ექვემდებარება ну წესით ესე უნდა იყოს მაგრამ ხო და სქემა მოძრაობის წესია ანუ სქემა არის დენი როგორ მოძრაობს ამა თუ იმ დანადგარში ხო ეს არის სქემა დენის მოძრაობა და როდესაც მამაო ჩვენოს ვიტყვით აი აქ არის ძალიან საინტერესო რომ მე არ შემიძლია ქრისტემ რა ლოცვა მასწავლა იმით მარტო ჩემსავზე ვილოცო მამაო ჩემოს თქვა არ შემიძლია თუ ზუსტად ისე გავიმეორებ როგორც ქრისტემ მასწავლა ესე იგი ქრისტემ მასწავლა რომ ჩვენ ერთი ვართ მე მაშინ შემისმენს ღმერთი როცა შენზეც ვილოცებ როცა შენი გადარჩენაც მინდა როცა შენი წყალობა მინდა როცა მიყვარს მოყვასი ამიტომ მიუხედავად იმისა რომ თავად მამას მიმართავ სახელობითა და მხოლობითში და არა მრავლობითში ეს მრავლობითი ხო საერთოდ ჩვენც ახლა მრავლობითით მიმართავთ ადამიანებს რომლებიც გონია აი ჩვენზე მაღლა საპატივცემლოა რაღაც ისეთი ხო და ამავდროულად იმ ადამიანთან არ ხარ ძმაკაცი იმიტომ მიმართავ ხო ან ახალი გაცნობილია რაღაც ისეთი ან თქვენობით ამიტომ მაინც უცხოა ხო და ამიტომ მე ყოველთვის მირჩევნია შენობით საუბარი მაგრამ დღეს მიწევს მეც თქვენობით საუბარი მაგრამ ღმერთს შენობით იმიტომ ვესაუბრებით რომ ჩვენშია ჩემში გადმოდის სადღაც კი არ არის უპირატესობას კი არ მაჩვენებს არამედ თქვენ ჩემი მეგობრები ხართ ამიტომ შენ უფალო შენ მე და შენ და მე აი ეს ურთიერთობა არის და ამიტომ მამაო ჩვენოში ჩვენს რო გვეუბნება ეს გვასწავლის იმას რომ ჩვენ ერთი ვართ მე არა ვარ უპირატესი ერთი მამა გვყავს ყველა ერთი ვართ და ასევე სქემა არის ნიშნავს იმას რომ აი რაზე ვილოცოთ როგორ ვილოცოთ ღმერთი როგორ ვადიდოთ ამისი ჩვენება არის მამაო ჩვენო და მამაო ჩვენოზე არის მთელი ლოცვები აღწერილი ამ სქემით ამ სქემით არის ყველა ლოცვა. ახლა კიდევ იმის თქვა მინდა რომ აი როგორ შეიძლება მაგალითად აი სალმონის სიტყვები მინდა აი ბასილი დიდი ამბობს ესეთ რაღაცას რომ ჯობია მზე დაბნელდეს ვიდრე ფსალმუნთა კითხვა შეწყდეს სამყაროში. ანუ ფსალმუნები არის ყველაზე მნიშვნელოვანი წუხზე, ცისკარზე, ანუ ეს იკითხება. ამიტომ ქართველებმა ის ვინც კითხულობს, მე დავითნე დავარქვით. ეს მე დავითნე ნიშნავს რომ დავითის არის ფსალმუნები, თუმცა მარტო დავითის არ არის. ეხლა ბევრს გონია რომ ფსალმუნი მარტო დავითის არის. დაწერილი და არ არის იქ მარტო დავითის სხვადასხვა ისინი არის, მაგრამ უმეტესობა არის დავითის, დავით წინასწარმეტყველის მიერ ნათქვამი. და ამიტომ მე დავითნე, ანუ დავითი ფსალმუნებს კითხულობს. და ამ ფსალმუნებში არის მთელი შინაარსები ლოცვის. ეხლა ერთი ესეთი შინაარსი არის, რომ შეისმინე უფალო სიმართლისა ჩემისა და მოხედე ბედრებასა ჩემსა. ესე რამდენად მართალი ვარ მე თქვენს წინაშე.
რამდენად მართალი ვარ მე ღვთის წინაშე, რამდენად მართალი ვარ მოყვასთან და ღმერთთან, აი ისე შეისმინე ჩემი. ამას ვეუბნებით ლოცვაში. და თუ მე მოყვასთან როგორი ვარ, აი საძულველი ვარ ისე ვექცევი. აი როგორ შეისმინოს. თუ სიმართლით არ ვცხოვრობ, აი როგორ უნდა უთხრა შეისმინე სიმართლისა ჩემისა. თუ მე მოყვას ვყიდი, როგორ შეიძლება ღმერთს უთხრა შეისმინე სიმართლისა ჩემისა. ესე იგი როცა წირვაზე იკითხებ, ანუ ლოცვები არის ფსალმუნები. როცა წირვაზე ვდგევარ და მე დავითნე ამბობ შეისმინე უფალო სიმართლისა ჩემისა და მოხედე ბედრებასა ჩემსა. მესმის და ვიცი რომ მართალი არ ვარ. საშინელებები მაგ გაკეთებული. ანუ ის საშინელება უნდა გავამართლო, რომ მე შევძლო მაინც წირვაზე დგომა. ამას ვამართლები საჭირო იყო და ესე უნდა გამეკეთებინა და აბა რა უნდა მექნა და ასე შემდეგ. აი უბრალოდ ნახეთ აი ფსალმუნი არის, რომელიც რარიგად მიყვარს რჯული შენი, ის არის ჩემი საფიქრალი დღენიადაგ. აი ფსალმუნში ვკითხულობთ, რჯული შენი მიყვარსო უფალო და მთელი დღე და ღამე დღენიადაგ, ანუ ყოველთვის. ეს არისო, შენი რჯული არისო ჩემი საფიქრალი. ესე იგი, რა უფრო დიდია ღმერთზე იფიქრო, ღმერთი განსაჯოში გულისხმობ, განიხილო ღმერთის სიტყვები, თუ რაღაცა ჩამოიკითხო. ამიტომ ეს ჩამოკითხვამ ღმერთის ცოდნა დაკარგა. და არათუ ხალხში, არამედ ეკლესიაში, მართველებში არიციან ქრისტე. არიციან ქრისტეს სწავლება. და მართველი როცა არის, ძალიან საინტერესო არის ესეთი რაღაცა, რომ აი როცა მართველია, ეს ვალდებულია, განგიმარტოს. იმიტომ რომ ქრისტიანობა არ არის მარტო ცნობიერი რელიგია. ქრისტიანობა ისეთივეა, როგორც წინა იმაში ვთქვით, როგორც საქმე მკვდარია რწმენის გარეშე, ესე რწმენა მკვდარია საქმის გარეშე. რატო? იმიტომ რომ მე რომ ქრისტიანული შემეცნება მივიღე, მე მაგალითად მე ხშირად ვამბობ ამას, რომ მოიქეცი სხვას ისე როგორც გინდა მოგექცენ შენ. ეს მითხრა ქრისტემ. და მე არ მინდა ქუჩაში მცემდნენ. მეც არ უნდა ვცემო, ხო? ანუ მე არ მინდა ასე მომექცენ. ესე იგი მე არ უნდა მოვექცე ისე. ანუ შემეცნება არის ყველა ლოცვაზე მაღალი. ამას ეძახიან შემეცნებით ლოცვას. შემეცნებით ლოცვა არის კითხვა. ამიტომ მარხვაში მე ვეუბნების, იკითხეთ. მითხარით, რას გაიგებთ, როგორ გაიგებთ. და მითხარით, რასაც ვერ გაიგებთ, ისიც. რაც გაიგე, ისიც მითხარი. იმიტომ რომ შეიძლება არასწორად გაიგე. მოდი ესეც შევამოწმოთ. იმიტომ რომ ეხლა მე სემინარიაში რომ ვსწავლობდი, ეს შემთხვევით ძალიან დიდი პრაქტიკაა რა სემინარია რო გავიარე. იმიტომ რომ იქ მარტო სტუდენტებთან ერთად შეიძლება მასწავლებელთან არა სტუდენტებთან რო ერთად საუბრობდით და ვკამათობდით. იმხელა ანტივირუსი მაქვს ჩაყენებული ჩემს სულში, აი ანტივირუსი ეძახი არასწორი სწავლების მიმართებაში. ეს სული წმინდით არის რა თქმა უნდა, მაგრამ აი გრძნობ რო იქ არ არის. რაღაცა არ არის სწორი. და თუ მე ვერ ამოხსენი რა არის სწორი, მე იმ მუხლის განმარტებებს ამებს ვეძებ და ვადგენ. აი ეს არ არის სწორი. ან დიახ სწორი ყოფილა. არ ვიცი, შეიძლება შემეშალა. ამიტომ როდესაც აი დააკვირდით როგორი ძალიან საინტერესო არის ესეთი ამბავი არის იოანე დათლისმცემელი ციხეში საპყრობილეში რო ჩააგდო ჰეროდემ და იცის იოანემ რო სიკვდილი ელის და იოანე არის წინამორბედი რომ ისრაელს განუცხადოს
განკაცებული მესია. ამისთვის არის მოვლენილი, რომ განუცხადოს ეს არის ტარიგი ღვთისა. და ასე შემდეგ. და ამას გააკეთებს ყველაფერს მე ჰეროდეს ამხელს და ციხეში საპყრობილეში ჩასვამენ. და ამ საპყრობილიდან აგზავნის თავის მოწაფეს ქრისტესთან. და ეუბნება შენ ხარ თუ არა ის ვისაც უნდა ველოდოთ. ის შენ ხარო თუ სხვა უნდა მოვიდესო. ეს არის სხვადასხვა განმარტებები აქვს ამას და ყველა განმარტება ისეთია რა მისაღებია რომ ერთი განმარტება არის რომ მოწაფე რომელიც მას მიყვებოდა თვითონ უკვე იცოდა რომ კვდებოდა და ის გაუშვა ქრისტესთან იმისთვის რომ არ დარჩენილიყო ქრისტეს გარეშე და ქრისტე ეტყოდა რომ კი მე უთხარითო იოანესო რომ აი კოჭლები დადიან ბრმები ხედავენ და გლახაკებს ეხარებათ სამხიარულო ამბავი და ეს იოანეს უთხარითო და მოკლედ და მაგრამ მე კიდე რაც ვხედავ რომ იოანე მიცის რომ თავისი ბოლო ის არის და საკუთარ თავში დასარწმუნებლად ქრისტეში კი არა საკუთარ თავში დასარწმუნებლად შევასრულე გავაკეთე ისე როგორც უნდა გამეკეთებინა ხო გამოგზავნა გავაკეთე ეს ქრისტესთან უნდა დასტური მისია რამდენად შეასრულა ხო აი თავისი მისია შეასრულა თუ არა ამისი დასტური უნდა ქრისტესგან კი უთხარით იოანეს ესეო თავისუფალი ხარ ანუ შენ შეასრულე შენი ისა ანუ ეს არის ქრისტეთი რო ამტკიცებ შენს იმას სწორად მოვიქეცი სწორად გავაკეთე ის განუცხადე ერს და რისთვისაც მოვლენილი ვიყავი და მივდივარ შემიძლია წასვლა ნუ მეორენაირად კიდე ამბობენ რომ ჯოჯოხეთში იცოდა რომ ჯოჯოხეთში მიდიოდა იოანეც ხო ჯოჯოხეთში წავიდა და იქაც იქადაგაო ქრისტე რომ ის უკვე მოვლენილია და მალე მოვა და იქო ჩამოხვალო ანუ ვერ კადრულობს რომ თქვას და იფიქროს რომ ქრისტე აი ეს განკაცებული ღმერთი ჯოჯოხეთში ჩავა ანუ აი ესეც არის კითხვა და ეხლა ამას რატო ყვები რომ იმდენად ლოცვასთან დაკავშირებით ხო აი ლოცვასთან დაკავშირშია და აკვირდით აქ არის ეხლა მე ჩემი ლოცვა რა არის იმ კავშირშია მე რა არის ჩემი ლოცვა იმიტომ რომ სხვასაც გამოადგება ეს აი აქ არის ესეთი ადგილი 11-ის 12 არის მათესახარების ნათლისცემლიდან მოყოლებული დღემდე ცათა სასუფეველი ძალით იღება და მოძალადენი მიიტაცებენ მას ეს არის ურთულესი ადგილი იოანე ნათლისცემლიდან მოყოლებული დღემდეო ცათა სასუფეველიო ძალით იღებაო და მოძალადეები მიიტაცებენ მას ხო აი ცათა სასუფეველი იძულების ეს არის კიდე სხვა ვერსიაში ძველი ქართული ეს ადგილია ხო ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო და მნიშვნელოვანი ადგილი არის თქვენთვის კი ხო და აი ამაზე ქადაგებენ და დღესაც და მეც უნდა ის მოძალადენი მიიტაცებენ მას ეს არ მახსოვდა ცათა სასუფეველი იძულების ხო მარტო ეს დატოვეს იმიტომ რომ მის გაუგებარია ხშირად მისაუბრია ჩემს მეგობრებთან მის შინაარსზე რეალურზე და ხო და აი მოძალადენი მიიტაცებენ მას ხო და იმიტომ არის გაუგებელი რომ აი ამის ესეთი განმარტება არსებობს ეს უფრო მოღვაწეების ნათქვამია მოღვაწეები მამების ანუ ბერებს რომ ეუბნებოდნენ საკუთარი თავი უნდა აიძულო რომ ცათა სასუფეველი მიიტაცო ანუ ცათა სასუფეველი რომ მიიღო ანუ შეხვდი ხო მაგრამ ნუ ეს სამოღვაწეოდ კარგია ადამიანს რომ უთხრა ნუ მოღვაწეობა თვითონ სიტყვა მოღვაწეობა მოდის ასკეზა ასკეტიკა რასაც ქვია ეს არის ქართულად თარგმნილი მოღვაწეობა და ნიშნავს ვარჯიშს ხო ყოველი ადამიანი ვარჯიშობს თუნდაც საკუთარი თავის ხორცის დათრგუნვაში ნუ რაღაცა უნდა ივარჯიშო რომ ნელ-ნელა შეაგუო ხო და
ეს არის სულიერი ვარჯიში, ასკეზა. და მოღვაწეს რო ეტყვი ამას, ნუ საინტერესოა რა თქმა უნდა და კარგია ეს ახლა დადებითი სწავლებაა, რომ საკუთარი თავი უნდა აიძულო, არ არის არასწორი სწავლება, მაგრამ მაგას არ ნიშნავს. ესმით, აი, მთელი ეს როგორც თქვენთვის არის საინტერესო, ისე ჩემთვის. და მე ვხედავ რომ არ მესმის. ესმით, აი რომ ახლა იოანესის რატომ მოვიყვანე რომ ვერ გებულობთ, ახლა რას ვერ გებულობ? აი დააკვირდით. ვინაიდან იოანე ნათლისმცემლიდან მოყოლებული, რა მანამდე არაა. დღემდე და მერე არაა. ანუ რატოა რა შუაშია იოანე ნათლისმცემელი და რა შუაშია ცათა სასუფეველზე ძალადობა. თან აი აქ ახლა საკუთარი თავის იძულებაზე რო ამბობენ, თვითონ ტექსტს არ ეთანხმება ეგ, იმიტომ რომ აქ სასუფეველის იძულებაზეა. ის უნდა ვაიძულოთ. სასუფეველი უნდა ვაიძულოთ. ანუ ვრნებით იქეთ არის. მე კი არა იქეთ. მას ვაიძულებთ. და როგორ ვაიძულო მე სასუფეველი? რომ მის მიერე მივიტაცო. გაუგებარია. ესმით აი ძალიან ნიშნულოვანია ჩემთვის, რომ რასაც კითხულობ თუ განმარტებას წავიკითხავ, ის განმარტება მე უნდა გავიგო. კი არ უნდა დავიზები რომ ასე ამბობს იონე ოქროპირი. აი მე შიგნით უნდა გავიგო. ესა ჩემი ლოცვა. გავიაზრო. მე გავიაზრო უნდა. ხედავ და მას რო გავიაზრებ, ეს ისეთია რომ თავს რო შეჭამდა პირში რო დადნება და რა ტკბილია. აი ეს უნდა ვიგზნო, მაგრამ აი ეს რო წავიკითხე განმარტებები, ვერ გავიაზრე. ვერ მივხვდი. ლოცულობ, ვეკირკიტები. ეხლა ეს რას ნიშნავს რომ რას ეუბნება იოანემ განუცხადა ხალხს რომ ღმერთიდან გაცდა. ეს არის დარიგი ღვთისა. და იოანეს განცხადებიდანო სასუფეველი იდევნებაო. და მოძალადეებიო აღიტაცებენ მას, აღიტაცებენ მიწიდან. ეხლა დააკვირდი. სასუფეველი იოანედან მოყოლებული სასუფეველი ცათა განცხადდა, განუცხადდა ისრაელს. ღმერთი განუცხადდა ისრაელს. და სასუფეველი ცათა არის ისრაელში. ქრისტე არის ცათა სასუფეველი კაცობრი위 ბუნებით, რომელშიც მკვიდრობს ღმერთი. საოცრებებს აკეთებს. ეტყვის ლაზარეს 4 დღის მკვდარს გამოდის გარეთ. ეტყვის ზღვას გაჩერდიო, გაჩერდება. აბა ეგ ვინ არის? სად არის სასუფეველი? ქრისტე. ქრისტეშია ღმერთი, ვინც მე მიხილა მამა იხილა. და იოანედან მოყოლებულიო, იოანემ რო განაცხადაო ჩემზეო. ანუ პირდაპირ არ ამბობს, იმიტომ რომ ესეც მინიშნება, აღიტაცებენ მას, მოკლავენ და ამ ქვეყნად უკვე არ იქნება სასუფეველი. და ამას იმიტომ ეუბნება, რომ განაცხადოს იოანე რამხელაა და მე გძელდება ეს დააკვირდით. და თუ გნებავთ გაიგოთ, ეს არის ელია, რომელიც უნდა მოვიდეს. ესე იგი თქვენ თუ გინდათო გაიგოთო იოანე ვინ არისო, ის არისო ელიაო, რომელიც უნდა მოვიდეს. ანუ ეს რას ნიშნავს? მეორედ მოსვლისას ნაწინასწარმეტყველებია, რომ ქრისტეს გამოჩენამდე ჩვენ ვისაუბრეთ, რომ ისე არ მოვა ქრისტე, როგორც პირველად მოვიდა, პირიქით ჩვენ მივდივართ იქეთ. მაგრამ მანამდე მოვა ელია. ელია ხო ჩვეულებრივი ხორცით არის ილია წინასწარმეტყველი აღტაცებული. მოვა და განამზადებს, აღადგენს წერია. აღადგენს ნიშნავს იმ დაკარგულ რწმენას აღადგენს. და ეს არისო იმისი მსგავსი, ეს ელია კი არ არის. ელიას მსგავსი, იმიტომ რომ როგორც ელია მოვა მეორედ მოსვლის წინ, ისე მოვიდა ჩემი პირველი მოსვლის წინ. ანუ იმხელა დიდია, რომ მე წინ მიმიწყვის, რომ ჩემი თავი განუცხადოსო, სასუფეველი განუცხადოსო ისრაელს. იოანე ნათლისმცემელზე ლაპარაკი. იოანე ნათლისმცემელზეა ლაპარაკი. და ანუ ელიას ამსგავსებს, როგორც მეორედ მოსვლისას, ისე აი ესე მოვიდაო. და შემდეგ არის
ძალიან საინტერესო ეს ადგილისა ძალიან ისეთია მნიშვნელოვანი ადგილია რომ მოვიდაო ზეკაცისა კიდეც ჭამს კიდეც სვამს და ამბობენ აჰა კაცი ჭამელი და ღვინის მსმელი მებაჟეთა და ცოდვილთა მეგობარი და იონე ნათლმცემელი არ ჭამდა არ სვამდაო და ეშმაკიო მაშინ და ეხლა ეს მარხვასაც კავშირშია ხა იონე რატო იყო ესეთი ჩვენ როცა მარხულობთ ყველას გონია რომ ვინც კაცრად მარხულობს ის არის ძლიერი და კაცრი მარხვა ვისაც ჭირდება ის რო სუსტია დაცემული ბუნების არის იმიტომ ჭირდება და თუ გაითვალისწინებს იმას რომ მე სუსტი ვარ და იმიტომ არ ვეკარები რომ იმას შეიძლება მე დამღუპოს ამიტომ მარხულობ ამიტომ გაურბი ვარ და თუ ჩემს სისუსტის გამო გავრბი ვარ რომ მარხულობ ამით არ ვიამაყებ ვიტყვი რომ ჩემი სიმკაცრე სოფლის გაქცევა იქ არ წასვლა აქ არ წასვლა არის იმიტომ რომ სუსტი ვარ მიფყრობს ის და გავრბი ვარ ესე ქრისტესთან შედარებით რა თქმა უნდა სუსტი იყო იონე უდაბნოში ცხოვრობდა კალიას ჭამდა სუსტი ეს სიძლიერეა კი ბატონო სიძლიერეა რომ ასე საკუთარი თავი დაიმორჩილო მაგრამ ეს სიძლიერე ჭირდება იმისთვის რომ სუსტია ადამიანური ბუნება ქრისტე ჭამს ქრისტეს არ ავნებს არც ჭამა არც არ ჭამა არცმა არ ავნებს ეს და ამაზე ამბობს ძალიან საინტერესო სიტყვებს რომ და გამართლდა სიბრძნე მისი შვილებისგან. აი ესეც ძალიან გაუგებარია. ეხლა რას ნიშნავს? ხო, გამართლა სიბრძნე მისი შვილებისგან. ანუ აქ აი ჩემი ლოცვა რა არის და ჩემი მარხვა რა არის მაგაზრყვები და ეს ძალიან საინტერესო არის ხვისთვისაც. როგორ იმუშაოს, როგორ საკუთარ თავს. ეხლა დააკვირდით. აქ ამბობს რომ ვის ვამსგავსო ეს მოდგმა მოვიდა ზეკაცისა ხალხთან ერთად ჭამს, სვამს და ახარებს სამხიარულო ამბავს, სადა სასופევლის მოახლოებას ახარებს. ანუ სახარება ამას ნიშნავს, რომ მოვიდა გადარჩენა, გადარჩენის დრო, რასაც ემსახურებოდნენ მთელი მამები, მოსე, ელია, ყველა დიდი წინასწარმეტყველი და მთელი ერი, რასაც ემსახურებოდნენ, აი ეს მოვიდა. რაც 64-ში აღუთქვა. და ანუ სიხარული მოიტანა. და თქვენ ამბობთ, აი კაცი მჭამელი და მოყვარული ღვინისა. ღვინის მსმელიო. ანუ აი მჭამელი კაცი და ღვინის მსმელი კაციაო და რა ის არისო მესია. აგვირდით? მოვიდა იონე. არ ჭამდა, არ სვამდა და ეშმაკიო მაშინ. რა გინდა თუ ბოლო-ბოლო? ხო. ნურს გაფრინდები, ნურს გაფრინდები. აგერო უჭველი, უსმელი, მარხველი კალიას ჭამს, არავინ არ იყო ესეთი. კი, და ეშმაკისეულია ვიზა. ხო. არ დაუჯერეთო მას რა თქვაო ჩემზეო. მე თქვენთან ერთად ვზივარო, აი მე ბაჟეებთან ზის და ჭამს, ასო ხალხთან ვზივარო. ხალხთან ვარო. თქვენთან ერთად ჭამ და გახარებთო სიხარულსო. თვალს აღუხელ ბრმასო. მიცვალებულს აღვადგენ. რო არ ამხელა რაღაცებს გიკეთებთ, ხო? ანუ ჩემი სიტყვით ვამბობა. და ეგეც რისია ჭამელი და ლოთიაო, რა. აი ჭამს და სვამს. ანუ არ ჭამს არ მოეწონათ და მე ამბობს რომ ვის მომსგავსო ეს მოდგმა. სამგლოვია რო ამასაც ჩემი სიტყვებით ვამბობს. სამგლოვიაროს რო გიკრავდითო არ იგლოვეთო. ეს არის იონე. რომ მოინანიეთ და სამგლოვიარო არის ეს რომ იონე რასაც ეუბნებოდა ვერ გაექცევით ღვთის სამართალს და აგერ ცულიდევს და მოჭრიან და გადააგდებენ და ასე შემდეგ ვინც ნაყოფს არ გამოიღოს.
და სამხიარულოს გიკრავდით, არ იცეკვეთო. და არც ის და რა გიყოთო. რომელი გინდათო. და დააკვირდით ეს უახლოვდებით კვანძის გახსნას. აი ეს კვანძი, ეს არის ძალიან რთული, შეიძლება ამაზე აი პასუხისგებლობასაც ვერ ავიღებ, ძალიან რთულია ეს სიბრძნე მისი გამართლა მისი შვილთაგან, მაგრამ ჩვენ ეს როგორ გავაკეთეთ? და თქვენი მოქმედებით გამოჩნდა, რომ ბრძენის საქმეებს მხოლოდ სიბრძნისგან ნაშობები ხედავენ. და რადგან თქვენ არ ხართ სიბრძნისგან ნაშობნი, არ ხარობთ, როცა სამხიარულოა. და როცა უნდა ხარობდეთ, არ ხარობთ და არ გლოვობთ, როცა უნდა გლოვობდეთ. ანუ სიბრძნე რა არის? სიბრძნის შვილობა რა არის? მიხვდე. სად არის საჭირო მარხვა და გლოვა და სად არის საჭირო ლოცვა და ღმერთთან კავშირი. აი ეს არის სიბრძნის ყველაზე უმთავრესი დანიშნულება, რომ მიხვდე სახელი დაარქვა შენს მარხვას, სახელი დაარქვა შენს ლოცვას. აი რატო ლოცულობ, რისთვის ლოცულობ, რატო შეიცნობ და რა არის ლოცვა? ამიტომ მე სახელი დავარქვი ლოცვას, მე კი არ დამიქმევი, ესე ამბობდნენ მამები, მაგრამ დღეს დავიწყებულია შემეცნებითი კითხვა წმინდა წერილის შეცნობა მისი არის ყველაზე დიდი ლოცვა. მაგრამ ეს არ ხდება და რაღაცების ჩამოკითხვა ჩათვალისწინო ლოცვა. ეხლა როგორი ეს არის აქ რაღაც ჩავინიშნე და ეხლა აი მაგალითად რამდენად კავშირია მორწმუნე და ცოდნა შორის, რწმენასა და ცოდნა შორის. და რამდენად კავშირია რწმენასა და მასწავლებელს შორის. ანუ რამდენად საჭიროა რწმენა, ცოდნა კონდეს და იყო მასწავლებელი. თუ სარწმუნება საკმარისია, რომ იყო მასწავლებელი. თუ რწმენა და ცოდნა ერთად არის საჭირო, რომ იყო მასწავლებელი. მიგეთ? ანუ მორწმუნე ადამიანი შეიძლება არ იყოს აი ესე არ განიხილავდეს სახარებას. მორწმუნე ადამიანი. მაგალითად ბერი. მაგრამ ის არ შეიძლება იყოს მასწავლებელი. ქრისტეს მასწავლებელი. გზის მასწავლებელი შეუძლია. აი თვითონ როგორ მოშორდა სოფელს. მაგალითად ახლა ათონის თაზე ვიყავი და იქ ვიკითხე რა წიგნებს აკითხე. მხოლოდ ასკეტიკურ წიგნებს აკითხებენ. და ბიბლიოთეკა ქონდათ, ну რა ვიცი, გრიგოლ ღვთისმეტყველი და ძალიან ბევრი ეს დიდი მამები, მაგრამ იმას არ კითხულობენ, არ აკითხებენ ბერებსაც. და ეს ჩვენთანაც გადმოიღეს. ხა ათონზე ისტორი განსაკითხად კი არა, სწორი მოვლენა. აბა დოროთესთან არის ესეთი ძალიან საინტერესო ადგილი, სადაც დოსითე იყო პირადი მორჩილი აბა დოროთესი. აბა დოროთეს ჩააბარეს. როცა აბა დოროთე ცხოვრობდა მონასტერში, სანამ თავისას გახსნიდა, მანამდე სერიდას მონასტერში ცხოვრობდა, სადაც იყო ბარსანობ დიდი. და ამას ჩააბარეს დოსითე. და დოსითე უჯერებდა და აღწერილია აბა დოროთეს, აი როგორ ასწავლიდა და ერთი მომენტი არის ესეთი, რომ დოსითესო სიწმინდიდან გამომდინარე გაეხსნა ორასახარების გაგების უნარი. ხო და აბა დოროთეს ეკითხებოდაო რაღაცებსაც, აი რაც ხო და აბა დოროთე მოთხრაო, მიდიო და აბასერიდას კითხეო ეს. და ცალკე აბასერიდა გააფრთხილაო, რომ მოვაო
ერთი კარგად უთაქეო რა ლოყაზე. და დოსით რომ მივა და რაღაცას რომ დაუწყებს ახარებიდან ის მართლა დაარტყავს. ეს შეისაქმეაო ესო და წადი და იმოღვაწევეო. და ლოყა აწითლებული მოვაო დოროთესთანო და მიხვდაო. შენ რატო არ მითხარიო თუ მეშლებოდა იქ რატო ისაა და ეს უთხრა. ეხლა ეს როგორი რაღაც არის ეს გადასარჩენად საკმარისი ამორჩილება და მოღვაწეობა. და შეიძლება ესეთი ცოდნა არ იყოს საჭირო. იმიტომ რომ ღმერთი რომ მოიპოვო სიყვარულია საჭირო. მაგრამ ის უნდა იცოდე რომ შენ არ ხარ მასწავლებელი. და არ უნდა დაიწყოს სწავლება. და შეიძლება დაღუპო ადამიანი. შენი იმით. ამიტომ თუ ხარ მასწავლებელი, ხარ მარტო მოღვაწეობის მასწავლებელი. როგორ გადარჩე? და ეს არის ბერული. კი ბატონო, ეს ბერულია. აი მაგალითად მასაკ პაისის აღწერილი ათონელი მამები. და ერთ-ერთი მამა არის ესეთი, რომ ის იმდენად გაუნათლებელი იყო ეს მამა, რომ არ იცოდაო ამაღლება დღესასწაული. და ამაღლება არ მახსოვს ახლა ბერძნულად როგორ არის სახელი და ქალწული მოწამე ეგონაო, როგორც თეკლა, როგორც ბარბარე, ქალწულ მოწამე ეგონაო ამაღლება. და ერთხელ ოსტომარი მოუვიდაო. და ზღვის პირას იყო მისი ისა კელია. და ხელი გაყო ფანჯრიდან. და წმინდა ამაღლებაო, ოსტომარი მყავს და თევზი მომეცი. და ხელში შევუვარდაო თევზი. ნამდვილი ამბავია, ნუ პაისი ყვება, აი თანამედროვე მამები, ჩვენ თარგმნეს ხოთაშორის ეს წიგნი, ძალიან საინტერესო წიგნია, ნუ ადრე და ახლა არ იყიდება არსად, მაგრამ ძალიან საინტერესო არის ცხოვრება. იმდენად უბრალო მამები იყვნენ. ამაღლება არ იცოდა რას ნიშნავდა, მაგრამ რა ხელა რწმენაში იყო ადამიანი. მაგრამ არ იყო ის მასწავლებელი და ქრისტეს არ ასწავლიდა. მოღვაწეობა შეიძლება ესწავლებინა ბერისთვის, მორჩილება ესწავლებინა. მაგრამ აი ახლა ეს ჩემს მონასტერში ეს მე არ გამიკეთებია. ასე არ გავაკეთე, იმიტომ რომ ჩვენ ერთთან გვაქვს შეხება. და მით უმეტეს ღლები ვართ. და მარტო ბერი კი არა ვარ. ბერობით არქიმანდრიტი, ხო? ასევე ბერობით არქიმანდრიტი მამა ილია, ბერობით არქიმანდრიტი მამა შიო, მამა ანდრია იგუმენი, ანუ ღლები არიან, ხო? და ერთთან აქვთ შეხება, იქაც ქონდა. წალკაში რო ვიყავით. ახაც. მოდის ადამიანი და უნდა რომ რაღაცა უთხრა, ასწავლო. ამიტომ მე რას ვაკეთებდი, რომ ყველა მარხვაში და მარხვამდეც ჩვენ ავაშენეთ იქ სკიტი, ძირე ამ ამბავსაც მოყვები. სკიტს ვეძახდით, მაგრამ მონასტერი ავაშენე, სადაც 8 კაცამდე ეტეოდა. და პატარა ტაძარი ლოცულობდნენ ღამისთევით, მთელი დღე იქ იყვნენ, საჭმელი მიქონდათ, ყველაფერი ქონდათ, ლოცულობდნენ და კითხულობდნენ. მარტო კი არ ლოცულობდნენ. წიგნების ურჩევდი, ვინ რაენა იცოდა იმის მიხედვით, მიდიოდნენ, უნდა მოემზადებინათ თემა. იმის მიხედვით, რასაც მივცემდი. უნდა მოემზადებინათ რა გაიგეს, როგორ გაიგეს. და რო ჩამოდიოდნენ, უნდა წაიკითხა ლექცია, რომელსაც მეც ვიჯექი და უსმენდი. თუ რამე არასწორად იყო, ერთად განვიხილავდით, ესე არ არის. დაგვირდი მის მამა რას ამბობს. ესე ვერ გაგიგია, ხო? და ამას პირველ რიგში იმიტომ ამზადებდი, რომ თვითონ არ დაბრკოლებული იყვნენ, რადგან სოფელთან ახლოს ვართ, ნომრებთან და ხალხთან ურთიერთობაში. მეორე, ის ადამიანი არ დაებრკოლებინა და ესწავლებინათ არა თავისი, არამედ ის, რასაც ამბობს გრიგოლ ღვთისმეტყველი, იოანე ოქროპირი, ვასილი დიდი, სიმონ ღვთისმეტყველი. ასევე ისაკ ასური, ასევე ნებისმიერი მოღვაწე მამები, ყველა დამუშავებული გვაქვს, რაც კი ხელმისაწვდომი იყო, ქართულად და სხვა ენაზეც ახლა. ნუ ვიცოდით რუსული, სხვა არ ვიცოდით. ამიტომ ამ ძველ მამებზე ვამუშავებდი. იმიტომ რომ მე ვიცი, რომ დღეს სამყაროში გაქრა ქრისტეს ცოდნა. აი კომუნისტების დროს შემოგრჩა ჩვენ
რუსულს, ანუ საბჭოთა სივრცეში შემოგრჩა დაგვიტოვა სტალინმა და შემდეგ ყველა მისმა მიმდევარმა წირვა ლოცვის საშუალება და იქაც ხალხს აკონტროლებდნენ. ვინ უნდა ყოფილიყო მღვდელი, რომ მღვდელი განათლებული არ უნდა ყოფილიყო, სკოლაში ცოტა ხეპრე უნდა ყოფილიყო. რაღაც ესეთი რა, რომ არ ცოდნოდა რა ქრისტიანობა ისე. როგორ საჭიროა, იმიტომ რომ მე როგორ გინდა დაემორჩილო კომუნიზმს, როცა ქრისტე შეიცნო, ხო? ვერ დაემორჩილები. ამიტომ არის ახლა როგორ გინდა ამ თავრობას დაემორჩილო, როცა განათლებული ხარ და ამიტომ ხურავენ ილიას, ამიტომ ხურავენ უნივერსიტეტებს, რატო? იმიტომ რომ გაუნათლებელს ადვილად იმორჩილებენ. ამიტომ როდესაც ჩვენ შემოგრჩა მარტო წირვა ლოცვა და ისიც ძველ ქართულად ხალხი დგას, ზოგი იმაზე ფიქრობს იქ, ეხლა რომ მივა იქ ვიღაცას იმას უნდა ეჩხუბოს, იმიტომ რომ მან ესე რომ გაუკეთა გუშინ და რაღაცა, არის ის რაზე იფიქროს, იმიტომ რომ იმას ვერ გებულობს და აღმოჩნდა რომ ქრისტე არიციან. ქრისტე შეცნობა არ არის, არიციან მღვდელმთავრებმა. როგორი სათქმელია? ქრისტე არიციან მღვდელმთავრებმა. ანუ მღვდელმთავრად არის ხალხი ნაკურთხი, რომლებმაც ქრისტე არ იცის. და ქრისტე რო არ იცის და რო ინანოს, კი ბატონო. ან თქვას არ ვიცი და როგორ არის, მოდი გავარკვიოთ. კი ბატონო, მე რა. მაგრამ როცა არ იცი და ისეთ სწავლებებს ამბობ, რომელმაც შეიძლება ხალხი დაღუპოს, რო შევაჯამოთ, უკვე დასასრულისკენ მივდივართ, რას ურჩევდით? თქვენ საინტერესო ფორმულა მოიყვანეთ, ასე თქვა, სქემოს ეძახით, ლოცვის პირადად თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე, კიდევ უფრო მარტივად რო აუხსნათ ლოცვის აუცილებლობის და სურვილის მქონე ქრისტიანებს, რომელიც დიდმარხვასში არიან, რა რჩევას მიცემთ, როგორი ლოცვა? მადლობა. საინტერესო არის, ჩამოყალიბებული. პავლე მოციქული ამბობს, შევიმეცნებ, ვითარცა შემეცნებული ვარ. ესე იგი, სხვანაირად რო ვთქვათ, შევალ იმდენად, რამდენად შემოსულია ჩემში ღმერთი. კიდევ სხვანაირად რო ვთქვათ, ენერგია ხო ვთქვით, რომ არის ღმერთის მოქმედება ჩვენს მიმართებაში. საღვთო ენერგია. ღმერთი მოქმედებს. მაგრამ არსებობს მეორე სიტყვა, სინერგია. სინერგია არის, ეს ითარგმნება ქართულად თანამშრომლობა. ანუ სინერგია არის საღვთო ენერგიის ჩვენდამი რომ მოდის, ღმერთის მოქმედება, ღმერთი რო ჩვენს წყალობს. წყალობით ღვთისათა ადრე ესე თარგმნიდან, ღვთისწყალო. აი ამ ღვთის წყალობისგან შენისვლა. მიმღეობა. შენი მიმღეობა. სინერგია არის თანხვედრა ღმერთის ნების და კაცის ნების. იყავ ნება შენი. ნიშნავს, რომ ჩემი ნება სუმორჩილებ მის ნებას. დაუთმე ღმერთს და განძლიერდით. ამიტომ ეს საერთოდ არ წაიკითხონ ლოცვა. ეს ჩამოწერილი ლოცვა. შეიცნონ ქრისტე და დადგებიან უმაღლეს მწვერვალზე. ეთანამშრომლონ საკუთარი თავის გადარჩენაში პირველ რიგში. ეთანამშრომლონ. პავლე მოციქული ამბობს, ჩვენ ვართ ქრისტეს თანამშრომლები. ეს კიდევ მოძღვარს ეხება. ქრისტეს თანამშრომლები კაცობრიობის გამოხსნაში. ამიტომ, როდესაც აი მაცხოვარი რომ ამბობს, როცა მარხულობთო, იქნებითო შეწუხებულები. ესე იგი, კი არ უნდა ვაძალებდე, მახარებდეს უნდა ქრისტეს შემოსვლა. ჩემსავს კი არ უნდა დასაძალებელი არ გექნება საკუთარი თავისთვის. არაფერი არ გექნება დასაძალებელი, პირიქით გახარებული ხარ. იმიტომ რომ ქრისტე არის სიხარული. და შეიმეცნონ. ის ლოცვებიც შემეცნებით წაიკითხონ. ისიც წმინდა მამების დაწერილია. შემეცნებით. აი ფსალმუნებზე დაჯდნენ, შემეცნებით წაიკითხონ. და ოქროპირსაკს ხოთაშორის ნათქვამი რომ როცა მოდიხარო ეკლესიაში და არ ამბობო ტაძარშიო და არ ამბობო რომ ზიარების ღირსი არ ვარო, რომ ამბობო რომ ზიარების ღირსი არ ვარო, შენ იმის ღირსიც არ ახარო, ესეთი თუ მოდიხარო, რომ
იმ ლოცვებს მოусმინო, იმიტომ რომ ამ ლოცვების დროსაც გადმოდისო მადლი. ღმერთი ლოცვებით შემოდისო ჩვენში. ეს რას ნიშნავს, რომ აი რაც ფსალმოში წავიკითხეთ, ხო? აი ღმერთმა რო ეს მითხრა, აქ რო წაიკითხეს, რომ ისმინე უფალო სიმართლისა ჩემისა, ჩემში შემოვიდა აზრი, რომ მე მართალი უნდა ვიყო ღვთისა და კაცის წინაშე. აჰა უფალო. ჩემს ლოცვას მაშინ შეისმენ, როცა მე მართალი ვიქნები. ესე იგი შევიმეცნე. ეს მადლია. ეს გადმოსვლაა ჩემზე. სულიწმინდის. სულიწმინდა მაგებინებს, რომ მე უნდა ვიყო მართალი თურმე. და როგორ უნდა ვიყო უფალო მართალი? აი ამას გავარკვევ. ჩემი მხრივ შევაჯამებ, რომ თქვენ იმას კი არ ამბობთ, რომ ლოცვა არ წაიკითხოთ. არამედ ლოცვის კითხვას ფორმალისტური კუთხით მიუდგებით, რომ აი ანიდან ხოემდე უნდა ჩაიკითხო ეს ლოცვა, რადგან მონიშნული გაქვს ან ნათქვამია. არამედ თავრია რომ შეიმეცნო, გაიაზრო და სწავლება საკუთარი თავის არის ყველაზე საუკეთესო გზა ქრისტესთან დაახლოების, მიახლოების, მის თანამშრომლად ქცევა. მადლობა ძალიან დიდი. დავამატებ რომ ეხლა მე რასაც ყვები. დიახ. ერთს კითხეს რომ ეს ნახატიო რამდენ ხანში ხატავდითო და ერთ საათში დავხატეო და ვინმე რა მარტივად 20 წელი მუშაობდიო ესო დამეხატაო ისე. ეხლა მე რასაც ყვები და ეს ხო თქვენ გიყვებით მრევლს უყვები, ხალხს უყვები. ამას შრომა ჭირდება, ეს უშრომელად არ მიმიღია, ხო? მე თვითონ შემეცნებაში ვარ. რა თქმა უნდა. მაგრამ ამდენი შრომა ხო ეზარება ვიღაცებს და უფრო სხვა რაღაცაზე შრომობენ ამ მიწის მოპოვებაში. 6 დღე და 1 დღე იქ წირავს და იმისთვის მარტივია იმ მღვდელმა დაგტვირთოს და თან შენ იმდენად დაგტვირთოს, რომ შენ თვითონ მოხვიდე სინანულში, რომ ის ვერ წაიკითხე და იქ ქონება გაგეფანტა და იქ ისა. ვიდრე ასე დასვა და ადამიანს აუხსნა რა არის ქრისტიანობა? როგორ უნდა იაზრონოს? როგორ უნდა? ძალიან რთულია. ადვილი კი არ არის ყველა მღვდელისთვის რთულია ეს, იმიტომ რომ ყველა ადამიანს უნდა დაუჯდე, იმიტომ რომ ყველას თავისი პრობლემა აქვს. და ამიტომ იქ ახსარებაზეც რაღაც ჩამოწერილია ამპარტავნება ესა და ეს არ არის მისი, რა ჭირს არ იცის. სმით. ამიტომ მე ფიქრობ რომ ეს არის თვითონ არ არიან მომზადებულები და ამიტომ რაც შეიძლება მე ტვირთს ადებენ რომ ქრისტიანობა სიხარული კი არ გაუხდეს, არამედ წოხარება სინანული და აი თუ ნანობ და თუ ცოდვილი ხარ, მაშინ ეს ზიარი. ძალიან საინტერესო იყო დღეს თქვენი მოსმენა, ისე როგორც ყოველთვის, მაგრამ ეს არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო თემა, რომელიც აწუხებს ქრისტიანს, თორემ არ არსებობს მარხვაში მყოფი ადამიანი, რომელსაც ეს გრძნობა არ გაჩენია, რომ აი რაღაცა ის ბოლომდე ვერ წაიკითხა, ან თუ წაიკითხა, გონება გაეფანტა და ასე შემდეგ და ლოცვის შინაარსის დანიშნულება ამ ხრივ გასააზრებლად საფიქრად მე მგონი ძალიან საინტერესო ახსნა განმარტებები მიეცი ჩვენს აუდიტორიას. დარწმუნებული ვარ, გამოხმაურებაც ასეთივე აქტიური იქნება. ჩვენ განმაგრძობთ ერთ კვირაში საუბრებს ქრისტიანებისთვის მნიშვნელოვან თემებზე. ახლა კი დავამშვიდობოთ დროების YouTube არხის მაყურებელს და დამშვიდობებისას უბრალოდ შევახსენოთ, რომ რადგან აქამდე მოვყვევით და უყურეთ ამ ჩემი აზრით საკმაოდ რთულ, მაგრამ ამავე დროს ძალიან კარგად ახსნილ და მოწოდებულ გადაცემას გამოიწერეთ კიდეც დროების YouTube არხი თუ ჯერ არ გაქვთ გამოწერილი, მოიწონეთ და გაუზიარეთ მათ ვისთვისაც ეს ცოდნა გემეტებათ. ნახვამდის შეხვდებით ერთმანეთს ერთ კვირაში. მადლობა არქიმანდრიტ დოროთე ყურაშვილს.